თავად ჩავყარეთ ჭიქაში. ეტაპი ნომერი მეორე. დავამატოთ წყალი, წყალი. გავიტანოთ ჩაიდანი უკან. გაგვაქვს ჩაიდანი უკან. ესე იგი, ეტაპი ნომერი 2. შემოგვაქვს შაქარი. ხსნით საშაქრეს, ვიღებთ შაქარს. შაქარი 1, შაქარი 2, შაქარი 3, შაქარი 4 აღარ. გაგვაქვს საშაქრე. არა, საშაქრე არ გვაქვს, ვტოვებთ აქ. ურევთ. შემდეგ ვსვავთ ყავას. მე ვთქვი შაქარი და არა სოდა. ყურადღებით პიტ, პატარა ბიჭი აღარ ხარ და ყურადღებით იყავი ეხლა. დათო, როგორ გამიხარდა? მოდი, დათო, აუ, რა მაგარია, როგორ გამიხარდა რომ მოხვედი რა? არა, მართლა არ გელოდებოდი ეხლა და რა, მართლა არ გელოდებოდი. ხო, გითხარი რომ მოვალ მეთქი რა. კი მითხარი, მაგრამ ეხლა რვის ნახევარს თუ მოხვიდოდი, მე რა ვიცი რომ დილის რვის ნახევარზე, მე რა ვიცი აბა. ო, დილის რვის ნახევარია, ნახე აბა. როგორ ხარ, მოდი ძალიან გამიხარდა, ესე არ გელოდებოდი. დაჯექი, როგორ გამახარე, ეხლა მომისმინე, ჩემთან ერთად ხო ისაუზმებ? აბა რას იზავ, ისაუზმებ, აბა რას იზავ. ხო, ეხლა მე შენ მოგიმზადებ ჰერკულეს. ძალიან მაგარი ჰერკულესი დათო, იცი რა მაგარია ჰერკულესი? აი შეხედე, მე ყოველ დილით ჰერკულეს მივირთმევ, იმიტომ რომ ესეთ კარგ ფორმაში. ჰერკულესი. აბა, რას იტყვი ეხლა? გამზადებ ჰერკულესში. არ მინდა. რას ქვია არ გინდა? არ მინდა, იმიტომ რომ არ მიყვარს ჰერკულესი. მაშინ ჰერკულესი თუ არ გიყვარს, ომლეტი დათო, მაგარი ომლეტი დათო ძალიან მაგარი. თუ ომლეტი არ გინდა, შემწვარი ერმოკვერცხი. პრინციპში ეხა ეგ ორივე ერთ და იგივეა, მაგრამ ეგ იმას სახელი არ მოგწონს, ან ერთი ან მეორე, ა? შეიძლება. არ მინდა, იცი, მე არ მინდა, არ მიყვარს. ომლეტი არ მიყვარს. რა უცნაური ტიპის კაცი ხარ დათო, ვერ გავიგე. ეხა არ შეიძლება დილაობით უნდა ისაუზმო და თუ ისე არ შეიძლება დილაობით. აბა ეხა დაგიზღავ ჩაის და მიაყოლე კარაქიანი პური. თუ არ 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 მინდა კარაქიანი, მართლა არ მინდა. გეხვეწები, პატარა ნაჭრება დაგიჭრი, ან პატარა წიწილება დაგიჭრი, ან პატარა მანქანება დაგიჭრი ძალიან ხო და მიაყოლე ეს მოვიდა პატარა არ მინდა რა, არ მინდა ეხლა, კარგი რა, ე. კარგი, ხო, რატო არ გინდა, რა იყო, რა მოგივიდა? დიდი მადლობა. უბრალოდ ნუ შეწუხდები. ესე შემოგიარე. თ. ჯიგარი ხარ. დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა. ვა. ეს შენ რასაც გავხარდებოდა ეს. ეგას ხო ძინავს. გუშინ 3 საათზე მოვიდა და ღამე 3 საათზე მოვიდა და ძინავს. რა? სამ საათამდე რას აკეთებდი ღამე? აა ის ბიძა ჩემმა დაგვპატიჟა და მე ვერ წავედი ეკა გავუშვი ხო და ძინავს ეხლა რა. ხო. და ის ბიძა შენთან ხო, ბიძა შენთან წავიდა კარგია. ხო და ის ჩუმა ცოტა რა დაღლილია და ძინავს და არ გავაღვიძოთ, კარგი? ჩუმა ცოტა. ჩუმა არ გავაღვიძო. ხო, არ გავაღვიძოთ, ხო. ალალი, ალალი, ნუ ალალი, ალალი. ზევითა იყო, ალალი, რა იყო? კარგი. გამიარა ხო, გამიარა. ჩუმად ეხლა რა იყო, რა მოგივიდა? ესე. მოი, რა უნდა მეკითხე ეს? რა უნდა გეკითხე? გუშინ რა გინდოდა ღამე? ღამე რა გინდოდა გუშინ? სად რა მინდოდა? რო დარეკე ღამე და ხმას რო არ იღებდი გუშინ რა გინდოდა? სად დავრეკე და შენი ნომერი დაეწერა ჩემი სახლის ტელეფონზე, შენი მობილური ნომერი რა გინდოდა? ჰა? მე დავრეკე? ხო, შენ დარეკე, ხო. მე არ დამირეკე. აბა ვინ დარეკა? რა ვიცი ვინ დარეკა? ალბათ იმ ბავშვმა იმა კი არა და იმა რა ქვია ირაკლი იმა ვინ? კაკა. ქათამი ხო მყავს მე? ხო, მერე? ქათამი ხო მყავს და ღამე დადის ხოლმე სულ დადის აქეთ იქ დადის და აბა დაეჭირა შემთხვევით ფეხი. დაეჭირა, აჰა, ესე იგი ქათამმა უბრალოდ დააჭირა, აჰა, გასაგებია, მივხვდი, ხო. ფეხია თუ ხელი? მე რა ვიფიქრე ხა, მე ეხლა რო გეკითხებოდი, რატო რო რეკავდი მეთქი რა, რატო გეუბნები იცი რომ მე ვაკეთებდი ხოლმე ეგრე გაიგე, ნანიკოსთან რეკავდი და ხმას არ ვიღებდი ხოლმე, ხო. ეგრე ვაკეთებდი ხოლმე, ხო. იმიტომ ვიფიქრე მეთქი, კი დათო რატო დარეკა მეთქი, მაგრამ ვერ დავაკავშირე, აი რა ვიცი, ხო, ვერ მივხვდი რა. ხო, ისა და რა მინდა იცი კითხო, ნანიკო კიდე გიყვარს შენ? აბა რა, დათო, აბა რა, რას ქვია ამ კაცს? მე რა ეს რატო არ პატიჟებს სადმე? არ მოდის. არ მოდის? არ მოდის. არ მოდის? არ მოდის. მე დაგეხმარებ. მართლა? ხო. მე დაგეხმარებ. რა გავაკეთე ეხა ისი? აბა შენ ბარში გააკეთე ესეთი ეს რომანტიკული სუფრა. ხო. მე დაურეკავ ნანიკოს. მერე? მეთქვი რაღაც წვეულება მეთქი და მეთქვი მოვიდეს. აუ დათო მაგარი ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ, ძმა ხარ, რა დიდი მადლობა. კარაქიანი პური, კარაქიანი არ მინდა კარაქიანი პური. კარგი, ხო, კარგი, არ გინდა, არ გინდა. გასაგებია, კარგი. ოღონდ ერთი პრობლემაა. რა პრობლემაა? ეხლა მარტო ხო არ მოდი. რა ვიღაცა დავახვიდროთ უნდა ეხლა, ან შენი რა ვიცი ბიძაშვილი, მამიდაშვილი, ნათესავი ვინმე ახლობელი გოგო მართალი ხარ, უხერხული იქნება. ეკას ვეტყვი, ეკაზე ახლობელი არავინ არ მყავს და ეკას ვეტყვი, ხო, ეკას ვეტყვი, ხო. ეკას ვეტყვი, ხო. რა არის? როგორ ვერ მოვიფიქრე? ხო. როგორ ვერ მოვიფიქრე? ეკას ვუთხარი, კარგი იქნება. ეკას ვუთხარი. კი, ვეტყვი. მე მაშინ ამ ამბავს მოვუღარებ, მოიცე, მოიცე, ვნახავ ეხლა თუ ღვიძავს, კითხავ, ხოცალია დღეს და გამოვალ ეხლა ერთი წუთი დამელოდე. აი ეს არ უნდა. არ არის ოთახში. ეტყობა ჩემზე ადრე ადგა და წავიდა სავარჯიშოდ ალბათ. შენთან ხო იქ წავიდოდა შენთან ფიტნეს იმაში, კლუბში. რა? ხო, შენთან წავიდოდა. მე რა არის იცი ეხლა მე მიჩქარება ძალიან სამსახურში. ხო. წავა და მოკლედ მე ნანიკოს დაურეკავ. ხო. და ეს კარგი, ჯიგა. მოიცე, კარაქიანი პური გეხვეწები ერთი ნაჭერი დათო გზაში. აბა? ვაიმე. მოკლედ, თქვენი იმედი მაქვს დღეს ბიჭებო. აბა, გვარდიოლა შენ იცი? მესი შენ იცი, ჰა? დღეს უნდა მოვიგოთ ოქროს ასოებით უნდა ჩავწეროთ დღევანდელი დღე კლუბის ისტორიაში, მსოფლიო ფეხბურთის ისტორიაში, ვაიმე მოიგეთ რა ჩემპიონთა ლიგა დღეს რა. ძალიან გთხოვთ რა. ოღონდ თქვენ ჩემპიონთა ლიგა მოიგეთ და აი მე ხო? არა, ამაზე მეც ვერ გავხდები. მე თქვენ მოიგეთ და მე კატალონურ ენას ვისწავლი. აბა თქვენ იცით ბიჭებო, თქვენ გენაცვალეთ რა. აი რო ვიცით ხოლმე ისე. აი გემრიელად რა. მაისურს ელაპარაკებით? დიახ. მაისურს ველაპარაკები, მერიკო, მაგრამ მე არ გავგიჟებულ ვარ. არ გავგიჟებულ ვარ. დღეს დიდი დღეა მერი. დიდი. რამდენ ხანია იცი ეს არ გითხრა? 22 ივნისია დღეს. აზზე არა ხარ. აი ვერ არასდროს შენ ჩემი არ გესმის რა. რა 22 ივნისი? რა შვეში 22 ივნისი? დღეს არის ჩემპიონთა ლიგის ფინალი. ჩემპიონთა ლიგის ფინალში ჩემი ბარსელონა ხვდება მანჩესტერ იუნაიტედს. ჩემი ბარსელონა ხვდება მანჩესტერს. თქვენი ბარსელონა. დიახ. მანჩესტერი ვისია? რა ვიცი. ბარსელონა თუ თქვენია, ისიც იქნება ვიღაცის, ვისია? არ ვიცი, ადამიანო, არ ვიცი. ბატონი გოგის ხო არ არის? არა, გოგისი იუვენტუსია. აბა ეს ვისია? ვაიმე, მერი მართლა არ ვიცი ვისია, მე მგონი არავისი არ არის და თუ აიღე და შენი იყოს, რა გავაკეთე? არ მინდა, მადლობთ, მე ისედაც ბევრი საქმე მაქვს. ბატონო ირაკლი, ცუდი ამბავია. რა მოხდა? რა მოხდა და ბუღალტერიიდან დარეკეს? მერე? ბუღალტერიიდან მოდივარ ბატონო ირაკლი უნდა გაცემოთ. რა ოქროა, როგორი შრომის მოყარე, რანაირად არ ცადე რომ საქმესთვის მომაცდინა და ერთხელ ვერა ვიყოლი. როგორა ხარ მერიკო, გენაცოლე? გამარჯობა ნოდარ. დავბრძანდი ნოდარ. ეს შენ წამოგიღე მერიკო, გესიამოვნება მირთ. რატო შეწუხდი? რა შეწუხება გენაცვალე, ერთი თვე ინდო ბუღალტერიაში და კაცის შვილმა არ შეჭა. მიფიქრე შეჭამს და ეს სიამოვნება ირისია თუ ნუკა, არ ვიცი, მაგრამ რას დაიძებ, კაი კი არა. ადამიანო, მე ტყვის ვინმე ამ ბუღალტერიაში რა ხდება კაცო? ნინო ბუღალტერმა ნინო დარეკავდა, აბა რას იზავდა, სხვა ნია შენ მიიყვან ტელეფონთან მთელი დღე კომპიუტერშია შემძვრალი და ელოდება რა ჯეჯილი დათესოს და რა ქნას უსაქმური გოგო. ქაცარიძის ქუჩის მაცხოვრებლის განცხადება. უიმე შეჭამა მაქალმა ტვინი, შეჭამა მაქალმა ტვინი შვიდჯერ მოვიდა, გინდა თუ არა სადარბაზოში განათება დამიყენე თუ რაც მაგან ტაქსში ფული ხარჯა, თვითონ ვერ დააყენებდა სადარბაზოს. სადა აქვს ტვინი ამ ხალხს? შეიძლება გავაგრძელო. გააგრძელე, გენაცვალე დაგიშალა ვინმე. მე ისე სტუმარი ვარ მოსული თორემ. ერთი წუთი? ხო. ერთი წუთი, ეხლა მე მაცადეთ. არ მაინტერესებს ეგ ქაცარიძის ქუჩაში მიწირავს მე. არ მაინტერესებს დღეს ქაცარიძის ქუჩა, მე უფრო სერიოზული პრობლემები მაქვს მოსაგვარებელი. დღეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემპიონთა ლიგის ფინალი, სადაც ჩემ ბარსელონა ხვდება მანჩესტერს. ამის ფინალში და მე მინდა რომ სადმე წავიდე და წყნარად ვუყურო და ბარსელონას ვუგულშემატკივრო. შენ ეხლა გამიგე მე რამე ისეთი კლუბი ბარი, კარგი ბარი რომ მივიდე მშვიდად დავჯდე და ვუყურო. გაიგე? გამიგე. ვიცი ერთი ბარი მე უკეთესი ვიცი. სტაროპრამენი გაგიგიათ? რომ მიხვალთ ისეთი საფეხბურთო განწყობა რომ მოbrunდები მადლობას გადამიხდით. რომელს დაგიჯეროთ? მე უნდა დამიჯერო რა ქალის საქმეა ფეხბურთი, აი ნახეთ როგორ გესიამოვნებთ. შენც იქ ხო არ მიდიხარ? არა, მე თეატრში მიდივარ პრემიერაზე, საცალია ფეხბურთი. აჰა, თეატრში პრემიერაზე ძალიან კარგი. მაშინ მე ფეხბურთს ვუყურებ. თქვენ წადით პრემიერაზე. დიახ. და მე საღამომდე მოვიფიქრებ რომელს ამოვირჩევ. კარგით, მაშინ მე ამ საბუთებს დაგიტოვებ და წავალ. კარგი. მე წავალ კულტურის განყოფილებაში მაქვს საქმე, ვიღაცა ჩამოყავთ მე. მოიცა, ნოდარ, მოიცა, კულტურის განყოფილებაში თუ მიდიხარ, აი ეს კოტაძეს მიუტანე. ხო და მზად არის ყველაფერი თქო და მოაწეროს ხელი. მერიკო მოიცა გენაცვალე. შენზე მთელი დაწესებულება ლაპარაკობს უსაქმურია და არაფერს აკეთებს ირაკლის ახალი თანაშემწე. გახეთქე გულზე დაანახე როგორ მუშაობს. ქეთუ, ნახე გოგო ლადო კოჟინაძეს რა კარგად უსწავლია მამბოს ცეკვა. რაღაცა ისეა, ხო? ვაიმე ძალიან მაგრა ხო? ვაიმე არ მოირგვა ესე რაღაცები, ისა ხო დახვეწილი აქვს უკვე ილეთები. შემომხედე შენ ერთი წუთი, ვაიმე დახატული ხარ ჩემო დაო, რა ლამაზი ხარ, იცი ჩემო დაო, ისე გიხდება ესე თმა შეჭრილი, ჩემმა ლაშიკომ ძლივს გიცნო. მართლა ლაშა? ხო. კი, თამარ, კი, რო შემოხვედი, ვერ გიცანი, უცებ პრებედინა მეგონე გამისკდა გული. ამან ხო დამღალა რა, თავისი უსაქმურობით გზის. ვახო სად არის? ვახო! კარგი. ვახო! ოი, დედოფალს გართობა მოუნდა. ჩქარა, ჯამბაზები. მეძახდი თამარ? რას აკეთებ? აი, განრიგი ვისვენებდი. ნახე, განრიგში წერია დასვენება. ვახო, მერე ეს განრიგი და დასვენება ხო იცი რასაც ნიშნავს, რომ მე ვისვენებ და შენ ხარ ჩემს გვერდით და რაც მომინდება უნდა შეასრულო. კარგი, გინდა ეხლა რამე? ეხლა არაფერი დაჯექ ჩემს გვერდით იყავი. აჰა, ესე იგი დავჯდე, ესე იგი მაინც გინდა, ხო? რას მეჩხუბები? არა, მაშინ ნუ ამბობ, რომ არ მინდა არაფერიო. კი ბატონო, დავჯდები, კი არ გეჩხუბები თამარ. არა, მომისმინე, აი აქ ვიდექი მე. ხო ვიდექი მე. რა დღეშია ეს აწყალი, რა დღეშია? რა დღეშია, რა დღეშია. გოგო ფეხმძიმედ არის და უვლის. ხო, აი ესე ზრუნავს და ეამბორება, რა მოხდა, ხო? ხო, მართალია, კი, მართალია. აბა, აქამდე როგორ მკაცრად ექცეოდა ვახო? აბა რა, მე ისიც კი მახსოვს, ქეთევან, ერთხელ ვახომ უსაყვედურა კიდეც თამარს. როდის? ხო. აი, დედა. როდის? როდის, აბა, როდის? როდის და აი მერე რო მთელი დღე ეზოში რო იჯდა. ლაშა, გეხვეწები ხო? რა იყო? ვაიმე დედა. ნელა ფრთხილად. რა? რა იყო ხომ მშვიდობაა? ეს მოდი. ვახო სახლშია? ვახო, ერთ წუთი. თამარ ვახო სახლშიაო და რა უპასუხო? მოდი დათო, მოდი. გამარჯობა. გამარჯობა. ესა. დათო, რა შვება? ქათამი არ კითხულობს ვახოს, ჰა? რა ვიცი, კაკანებს. კაკანებს, დათო, ეგეთი კითხულობს. დათო. ესა. აბა მეტი. ვახო, შენთანა მაქვს საქმე და რა საქმე ვახო? ოღონდ მარტო კაცების ამბავია, ხო იცი ხო მარტო ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ აქ. კაცების. გავიდე რა. ნუ. წამოდი, ქეთი, წამოდი, გავიდეთ, წამოდი. წამოდი. მოდი. ხო, აბა რა იყო მითხარ? რა ხდება? რა იყო და მოკლედ იმას ხო რა? ე, რა იყო? რა და? მითხარ მეთი, აბა. პეტოს და ხო იცით თქვენ ეკა. მოიცა. ერთი წუთით რაღაცა დამწვრის სუნი მცემს გული იწვის მე მგონი. მოიცა კაცი ერთი წუთი და. ერთი წუთი. არ მინდა ისინი. მოკლედ ის რა ქვია. კი, ვიცი მერე. ხო, ეკა ხო ეს ეკას პეტოს და ხო. პეტოს და მინდა რომ შევხვდე ბარში. და გეხვეწები და ნანიკოს უთხარი რომ შემხვდეს რა ბარში. მოიცა. თუ გინდა რომ ეკას შეხვდე ბარში. ხო. ხო. მაშინ ნანიკოს რატო უნდა შეხვდე ბარში. ჰა? მოიცა ერთი წუთი რა, მოიცათ რა, ერთი წუთი რა. რა, სერიოზულ რაღაცებს გილაპარაკებთ მაიმუნო. დაჯექი. რას გვეუბნები ნორმალურად ამიხსენე გავიგებ. დაჯექი და აგიხსნი, მოდი. აჰა, დავსხედით და გისმენ. აჰა, მზივართ. მოკლედ ეხა მედი. აჰა. მე და პეტო ხო. გადაწყვეტილი გვაქვს, რომ შევხვდეთ ბარში ნანიკოს და ეკას. ოღონდ იმ პირობით, მაგრამ მე თუ ვერ მივიყვანე ნანიკო, პეტო არ მოიყვანს ეკას. აა, გაიგეთ? კი. გეხვეწები გამოვუშვი რა. ხო. ჰა? შენ ეხა დათო, შენ ოღონდ ამათ სამსახურში მიღება არ თხოვო და გამოშვებაზე იცოცხლე. იცოცხლე. ერთ წუთი რა, ერთ წუთი. მომისმინე დათო, ისა ნანიკო არის შვებულებაში ეხა და დასასვენებლადაა წასული და რა ვიცი აბა რა ვქნა მე. შენ დაანებე თავი ამ ნანიკოს და პაატას. დაეხმარე დათოს და ეკას. რა ვქნა დათო, როგორ ვერ დაგეხმარები გეხვეწები რა, გამოუშვა სამსახურიდან და გეხვეწ რა. წასულია, წასული. რა ვქნა დათო, ა? ვერ. მე რანაირად უნდა დაგეხმარო დათო. აბა მე რანაირად უნდა დაგეხმარო, რა ვიცი, თუ გინდა ნანიკოს მაგივრად მოვალ ბარში. ვერ ახარ შენ კარგად რა, მოკლედ თქვენი ვერ გამოგიყენებთ ვერაფერში და ადამიანი რა. მოკლედ ის მაინც გაკეთეთ რომ არავის არ უთხრათ მე რაც გითხრათ. არა, თქმით როგორ უნდა უთხრაო მაგას გპირდებით. კარგი. გპირდებით მაგას რომ არავის არ ვეტყვი. ხო, ხო, მიდი. კარგი დათო, კარგი დათო. ვახო. ლაშა. ვახო. მოდი წამო. ლაშა. ხო. ხო მარიკა. არა მე რას ვნერვიულობ, მანჩესტერის გულშემატკივრებმა ინერვიულონ, ხო. ხო. სად? არა, სახლში არ მინდა ყურება. ნოდარი ხო იცი, ნოდარი ჩემი თანამშრომელი, მერიაში, ხო. იმან რაღაც ბარი მიმასწავლა და იქ წავალ უყურებ რა. ხო, დავждები უკვე. არა, ბევრს არ დავლევ, ლუდს დავლევ. ხო. კარგი ბეღურა. მარიკა, შალვა უნდა მომიკითხე რა. რა გაგიკვირდა ეხა დღეს კეთილი ვარ, ხო იცი, არა კარგას კაცი. კარგი დაგირეკავ. კარგი, პირველივე გოლის მერე, ხო? კარგი. ვა, მესი, როგორ ხარ? მაგრად. ა? ხო. ლაშამ ირაკლიმ და რეკა გამოდითო და რა ხდება? დასხედი. დასხედით, შენ აქ, შენ იქ. ან პირიქით, შენ იქ, შენ აქ. არა, აქ ნუ შენ აქ, შენ იქ, დასხედით. ესე იგი, ძვირფასო მეგობრებო, მეზობლებო და თანამზრახველნო, აც უკვე თანამზრახველნო. მოგეხსენებათ, რომ დღეს არის ჩემპიონთა ლიგის ფინალი, სადაც ბარსელონა ხვდება მანჩესტერ იუნაიტედს. დღეს არის ფინალი? ბარსელონა. ირა, ბარსელონა ფინალშია? და მე მაქვს გრანდიოზული იდეა. გრანდიოზული მომწონს. ხო. აბა, გამოუშვი რა იდეა. წავიდეთ სადმე ერთად. უყუროთ ფინალს. დავტკბეთ მაღალი დონის ფეხბურთით. უგულშემატკივროთ ბარსელონას. ვნახოთ მესის ფანტასტიკური გოლები და პასები. და თან დავლიოთ ლუდი. კიდევ კარგი რომ იქ ბოლო დაამატე, თორე არ მოვდიოდი მე. ანუ ბარში წავიდეთ, ხო? ეგ გინდოდა გეთქვა. ხო, ბარში წავიდეთ. იქ უგულშემატკივროთ, უყუროთ ბარსელონას გამარჯვებას და შემდეგ ბარიდან წავიდეთ გახარებულების სახინკლეში და იქ უკვე ავღნიშნოთ თავისი ყველაფრით ბარსელონას გამარჯვება. ხო. ირა? ხო. შენ ხო დარწმუნებული ხარ რომ ბარსელონა მოიგებს? ჰა? აბა რა. ხო და მაშინ პირდაპირ სახინკლეში რო წავიდეთ და ავღნიშნოთ. ჰა? მომწონს. მომიშლი ნერვებს ეხლა. აზრი არ არის რა. არ არის. მომიშალა ნერვები, კარგ ხასიათზე ვიყავით და დამაგლიჯა ნერვები. მთელი ხიბლი რაშია იცი? ჯანდაბა. მთელი ხიბლი რაშია იცი? მთელი ხიბლი იმაშია რომ აზრი არ არის. აზრი არ არის. მიდიხარ იქ, ბარში გულშემატკივრობ, სვავ ლუდს, უყურებ თამაშს თან ბარსელონა და თან ვაიმე. ხო და მერე მიდიხარ სახინკლეში აღსანიშნავ. რა არის აქ რა არის გაუგებარი მითხარი? ეგაა ხიბლი რა? ხო, ხიბლი, ხო. ყოფილი, ხო. მაგრამ აბა რა ვქნა ეხლა ირაკლი, ეხლა მაგდენი ხნით არ გამომიშვებს თამარი რა. გამაგიჟა რა. გაგაგიჟა. რატო გაგაგიჟა? გამა ჩემ გასაგიჟებლად შემოიყვანე ეს, ვინ შემომიყვანე ეს, რა გინდოდა მითხარი რა, რაც არ გამოგიშვებს, ნუ გამაგიჟე, უთხარი რომ კაცები მივდივართ ფეხბურთის საყურებლად ბარში ხო. რა, რას არ გამოგიჟე? არა, ეხლა შენ მართლა გაგაგიჟე ეტყობა. აბა. ეგრე კი არ უნდა. აბა როგორ? კაცები მიდიან ფეხბურთის სათამაშოდ და მე წამყვევი. არა, უყურებ. არ მინდა რა, არ მინდა ეს გატკეპნილი იუმორი რა, არ მინდა. ირაკლი? ხო. მე მოვდივარ. მოდიხარ. შენც ხო მოდიხარ? მე აბა რა. კი. ძმები ხართ რა. აბა ეხლა რა. მაგრამ ასე ჩაცულებით ხო ვერ წამოხვალთ. რატო მოდაში არა? კაცები კაცები. მოდაში არა ეს. თუ გულშემატკივრობა იყოს. ეს შენ? ეს შენ. ჰა? რატო არ ეწერია? ირაკლი. ჰა. იცი რა მაინტერესებს? ისეთი მაისური ხო არა გაქვს ზედ დიდი კათხა ლუდი რო ეხატოს ან დიდი კანჭი. რად გინდა? მე პირადად მათი გულშემატკივარი უფრო ვარ. არა რა, მართალი იყო ჩემი ხუნხულა რა, არ მინდა ეს იუმორი, არ მინდა. გატკეპნილი. ხო, როგორი? გატკეპნილი. გატკეპნილი იუმორი რა. გატკეპნილი იუმორი. აღარ გვინდა რა. არ მინდა, არა. არ მინდა, არ, რა? ჰა? კარგია. აი ნამდვილი ფანები ვართ ეხლა რა. ნამდვილი ფანები ვართ. ესე იგი, ეხლა ნერვებს არ მიშლით. ნერვებს არ მიშლით, ასე ვიქცევით. სვავთ ლუდს, გულშემატკივრობთ ბარსელონას და ასე ვყვირით. ბარს! ელონა! რა ელონა? რა ელონა? რა ელონა? რა ელონა? მოკლედ, ბარსა, და გავიმეორებთ, ბარ რომ იხსნი ხო ვგებულობ, სა. ბარ სა ბარ სა. აა, ძნელია? არა. ირა, მე რა ვიყვირო? ამა რა იყვიროს? მე გეტყვი. აბა რა უნდა იყვიროს? მე ვიტყვი. ხო. აა, გოლს რო გაიტანს ბარსელონა, ხო? ხო. კიდევ სამი კათხა ლუდი. კი, კიდევ. გაიგე? სამი კათხა, ხო. ძნელია? არა. ხო, აბა? წავედით? კი. ბარ სა ბარ სა ბარ სა. გავიდა გოლი. კიდევ სამი კათხა ლუდი. ბარ სა ბარ სა გავიდა გოლი. კიდევ სამი კათხა ლუდი. კარგია. ერთი. ბარ სა ბარ სა გავიდა გოლი. არ ჩათვალეს. ხო. ხო ეკა, ხო, პაატა ვარ, ხო. შენი ძმა ვარ, პაატა, რა გჭირს კა? ხო, ცხვირა ვარ, ცხვირა, ხო, რა იყო, რა მოგივიდა? ხო. მომისმინე. რა ქენი, რა გადაწყვიტე ეხლა, მოდიხარ ბარში? ვერა? მე რა დათოს ეწყინება, მე რა. კარგი ხო, კარგი, წავედი ეკა, კარგი ხო, კარგი. აი 200 კაციანი, 200 კაცი აქ როგორ დაეტევა ეხლა, აბა, რანაირად დაეტევა, ჰა? დათო. არაფერი დამირეკეს 200 კაციანი ქორწილი გვინდა გავაკეთო თუ შენთან ბარშიო და ეხლა რანაირად დაეტევა, მითხარ აბა აქ 200 კაცი დაეტევა, ვერ დაეტევა. ან მაისში რა დროს ქორწილია რა არის, ვერ გავიგე. რა ხდება, მოდის ნანიკო? კი, გზაშია და ვაიმე და ეკა? ეკაც გზაშია, ვაიმე. და აბა რა შვები გაისეთ. გაშალე სუფრა? ხო, რა ვიცი. კარგია. ე კი გავშალე, მაგრამ რაიმე. ხო, არაფერი, რაღაცებს მოვიტან ნელ-ნელა რაღაცებს. ხო, მიდი მოვიტან. სანამ მოვა, ეკა მოდი ჩვენ დავლიოთ. ჰა. იცი, ეკას მოსვლამდე ძალიან ბევრი დალევა მოგვიწევს და იყოს, მე არ მინდა რა, მე მერე დავლევ, კარგი იყოს რაღაცეებს მოვიტან და მერე დავლევ რა გეხვეწება. სად არის? დავასხა. ეკა გზაშია მეთქი, ხო გითხარი, ნანიკო სად არის? გზაში. ხო, გასაგებია მერე. გასაგებია. ესა ეკა და ნანიკო რო მოვლენ ხო? ხო. ეკას დავიჯენ აქ. აქ დავიჯენ? ხო, აქ რომ მჭიდროდ არ იჯდეთ შენ და თქვენ აქ დაჯექით. მე და ნანიკო რომ მჭიდროდ. შენ და ნანიკო აქ დაჯექით. კარგი. მჭიდროდ აქ უფრო ეს პატარა კარგი, გასაგებია, მე და ნანიკო აქ დავჯდით. ხო. კარგი. ხო. კარგი. რომელ საათზე დაიბარე, ჰა? რომელ საათზე დაიბარე ნანიკო? 6-ზე. დილის 6-ზე თუ საღამოს 6-ზე? ეხლა 8 საათი დაიწყო უკვე და 6 საათზე როგორ დაიბარე აბა? რა ვიცი, ხო იცი ხა არა გოგოების ამბავი შევიდა სილამაზის სალონში დააგვიანებს ცოტას და ხო იცი რა. და ეკა სად არის? ისიც სილამაზის სალონშია. ხო იცი არა გოგოების ამბავი, ხო იცი შეიძლება საერთოდ აღარ მოვიდეს, ხო იცი გოგოების ამბავი. აი ჩვენც მოვედით. ბოდიში რომ დავაგვიანეთ. რა გაოცებულები ხართ, რა იყოთ, მე ნანიკო ვარ, ეს ეკა. ეკა, პაატას და. აი მე გადაიღე, ესეთ სუფრას არც ველოდებოდი. ერთი რა მაინტერესებს იცი, ნანიკო რომელია? რომელია ნანიკო აქედან ეხლა, რომელია ნანიკო აბა? ეკას გვერდზე როდის ის? აი მე თამრი, კიდევ კარგი სახლში ტყუილი სუპი რომ არ ვჭამეთ. არა ქეთო, ნახე რა სუფრა დაგვალ დღეს. მოდით ბიჭებო, დაჯექით რატომ დგახართ, მოდით. რატომ მიდი დაჯექი, მე აქ დავჯდები, მჭიდროდ რო არ ვიყოთ, მჭიდროდ. მიდი დაჯექი, რას მიყურებ? ქეთინო, აი ვახო რო ვახოა, იმას არ დაუხვედრებია ჩემთვის ესეთი სუფრა. ვაიმე თამრი, ნანიკო და ეკას რომ ვნახავ, დიდი მადლობა უნდა გადავუხადო. ვაიმე რა. მადლობა დათო, ყოჩახ რომ მოიყვანე ნანიკო, ყოჩახ დათო, ყოჩახ. შენ ვის დაცი, შენი დავე რომ მოიყვანე და მე ვინ უნდა მომიყვანა ეხა დავუტიყული ჩემი ბიძაშვილის, ქმრის, მეზობლის, ცოლის, ქმრის თანამშრომელი. აბა, უყურე რამდენია. ხო, კარგი, ხო, რა უყოთ ეხლა. კარგი, აბა, კარგი. აბა, გოგოებო, მოდი დავლიოთ შევსვას. მეგობრობას გაუმარჯოს. მეგობრობას გაუმარჯოს. ფოტოები გადავიღე, ფოტოები. ეს არ არის ხო კარგად? რატო რა ხარ მეგობრობას? აჰა. აა რა გინდა? ეს არის სტაროპრამენი? ხო. რა, მშვენიერი ბარია. კი, მშვენიერი. ნოდარი ეძახე შენ ჩემ თანაშემწეს და ნახე რა კაი ბარი მირჩია. არ გავხსნე? და აქ დავსხნე. არა, მოდი, აი აქ ნახე მონიტორი პირდაპირ აქ არის. მოდი. აი აქედან პირდაპირ. ბარი კარგია, მოდი ახლა ვნახოთ სამზარეულო როგორი აქვს ირა. კარგი იქნება, კაცო, რატო იქნება ცუდი, ჩახედე აბა. ირა, ჩვენ გარდა იქნება აქ ვინმე ამ ბარში? რა ვიცი, შეივსება ნელ-ნელა ხალხი, მე მგონი ასეთი დღეა დღეს, რომ ჩემპიონთა ლიგის ფინალია და რა ვიცი. ისე რო იცოდე, ჩვენ არ ვართ მიჩვეული ამ დიდ საფეხბურთო ზეიმს რა. ანუ არა გვაქვს აი ეს საფეხბურთო ზეიმის კულტურა ჩვენ ბოლომდე ჩამოყალიბებული. ხო, ამ დროს ევროპაში რა ხდება, იცი? ხო, აზე არ არის, აზე არ არის, ეს ვინ წამოიყვანე, კაცო, გამაგიჟა დილიდან. რა ხდება და ადგილს ვერ ნახავ ევროპის ნებისმიერ ქალაქში. ჩემპიონთა ლიგის ფინალი მით უმეტეს. ადგილს ვერ ნახავ, ვერ დაჯდები, ვერსად, ხო და თან. ეს იმის მანჩესტერის გულშემატკივრები რა, იუნაიტედის რა, ყოფილან, ვაიმე ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე აგრესიულები ეგენი ყოფილან. ანგრევენ ლეწავენ, ო, რას ლაპარაკობ? ნახე? ნუ, აი ეგრეა რა. არა, ეხლა ხიბლი აქ არის, კი რა. ხო. მაგრამ კარგია რა. კარგია რომ არა ვართ ჩვენ. აი არ გვიყვარს და არ ვართ მიჩვეულები ამ დიდ საფეხბურთო ზეიმებს რა. არა ვართ. მოიცა კაცო, ეხლა დილიდან გთხოვ რა, ნუ მომიშლი ნერვებს რა, იწყება მალე რა მოგივიდა რა, ძალიან გთხოვ, ხედავ ნერვებზე ვარ რა. კარგი, დამაწყლარეთ, დავაწყლარეთ. მომისმინე. ისა მე გავალ ხელს გადავიბან, ხო და შეკვეთას შენ გაბარებ, იცოდე. შენ გაბარებ, ამას არ მიცე, ეგ თორე მაჭმევს დღეს მწვანელობიოს. ხო. მიხედე შენ ის შეუკვეთე ამათ რაღაც კარგი საფირმო ქონიათ ის, რა ქვია, მწვადის ასორტი, ხო, რაღაც ბარბიქიუს სოუსით, ხო, ძალიან მაგარია. თურმე. ხო და ისა, ლუდი აიღეთ. ჰარპი აიღეთ. მიყვარს ირლანდიული ლუდი მე. ვა, კარგი, ჰარპი კარგი არის კი. აჰა. ლაშა. ლაშა, იცოდი შენ რომ მანჩესტერის ფანები ყოფილან აგრესიულები, ჰა? ლაშა. ლაშა. ლაშა, გამოიხედე ერთ წამს. ეს რა იყო რა, მოგშივდა? მოიფიქრე უკვე რაც უნდა შეუკვეთო. კი. კანჭი. და რაც შეიძლება დიდი. ვეღარ უძლებ ისე შია ვახო? შია კი არა ის დიდ კანჭს იქნება დიდი ძვალი და. რა იყო? რა შემოვიდნენ ლუდის დასალევად. ლაშა. ლაშა, მითხარი ეხლა რომ ეს არის ბარსელონას მეორე ფორმა. როგორ მინდა გითხრა, მაგრამ არა. აუ. ისა ნახე, ყველას წითლები აცვია. აბა? რა ხდება? დაიწყო? ჯერ არა, შემადგენლობები ხო არ დაწერილა, ჰა? ვაიმე დღეს როგორ უნდა ბარსა! ბარსა! ჰა? ირაკლი, არ გვინდა ეს ხმაური, ჩუმად ხო? რას ლაპარაკობ, რა ხმაური არ მინდა, რა ჩუმად სახლშიც ვიჯექი, კაცო. რა მოგივიდათ, იმიტომ მოვედი აქ, რომ ბარსას გულშემატკივრო ლუდი უნდა დავლიოთ თან და უნდა მოვიგო. ბარსა! ბარსა! ხო. აი, შე, ხო. მარტო ლუდი რო დავლიოთ, ჰა? ირაკლი, ჰა? ნუ მიშლი მეთქი ნერვებს გითხარი რო შენ დღეს რას ქვია მარტო ლუდი დავლიოთ რა შენ რა დავლიოთ როგორ დავლიოთ მარტო ლუდი როგორ დავლიოთ ასეთი თამაშია ჩემპიონთა ლიგის ფინალია ნუ გამაგიჟეთ ეხლა კაცო უნდა ვატირო დღეს მანჩესტერი უნდა ვატირო არა მე წავალ რა ლუდს მოვიტან. მიდი. ჰარპი. მანჩესტერი ჩემპიონი. მანჩესტერი ჩემპიონი. შეხედე. უკვე ხა მე გეტყვი შენ რა მოხდება რა. მომისმინე კარგად? მე ხო ვიცი ბარსა. ჩემზე კარგად ბარსა ვინ იცის? გვარდიოლა მიცის მარტო ჩემზე კარგად ბარსა. ეხა შეხედე. თავიდან კი არ შეუტევენ ასე. ეს თავმოგლიჯე არა, თავიდან იქნება ტაქტიკა დაზვერვა 20 წუთი, 20 წუთი ბარსა არ შეუტევს. ესე იგი 20 წუთი გადავრჩით. რას გადავრჩით, კაცო, რას მაიმუნობ ეხა მართლა ნუ დამაწგლიჯეთ ისა. რა ქვია იმას? გადმოჯექი წინ. სად? ჩემს წინ. უკეთესად ჩანს აქედან ვითომ? რა კი. მირეკავენ. ჩემი ცოლი მირეკავს, ლაშა. ცოლი მყავს მე და ორი შვილი. პატარები არიან. ალო. რა აჰო მარიკა. არა, რას ნერვიულობ, გული გამისკდა უკვე რაღა მანერვიულობ. ხო. არა. არა, კარგი ბებო. კარგი, დაგირეკავ, ხო, კარგი. აი მე. მანჩესტერი ჩემპიონი. მანჩესტერი ჩემპიონი. აბა, გამომართვით. აქ დაიწყე მუშაობა ვახო. არა. მიმტანს არ ეცალა და. ჰარპია? მადლობა. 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 ეს ასორტი ხო? მადლობა. კარგია ეს ასორტი. ედუარდ. ედუარდ. ირაკლი. ხო არ გავიდეთ? რა ჩერდი კაცო, სად უნდა გავიდეთ? სირცხვილია ეხა სად უნდა გავიდეთ? არა. არა. სულ ყოველთვის მომწონდა ეს ინგლისური ფეხბურთი. კი, ხიბლი აქ. ვაიმე მესი შენ იმედზე ვარ ეხლა მე. ლიონელ შენ იმედზე ვარ. აჰა. ნუ დაიწყებ ეხლა მთელი მანჩესტერის მოტყუებას. ნუ მოუშლი ხალხს ნერვებს. და ნუ გაიტან რაღაც სასწაულ გოლებს და სასწაულ პასებს ნუ მიიღებ გუნდს მოიშორე. მიღებ მოიშორე. მიღებ მოიშორე და მერე კი გამოგცვლის ჩემი პეპე. თორე ჩამოვალ და მიგამტვრევ მაგ ფეხებს. ლოლი, ლოლი. აუ დათო რა ჯიგარი ხარ იცი აქ რო ჩები? ძალიან მაგარი ჯიგარი ხარ რა. და კარაქია პლუს რო ჭამთ რა მაგარი ჯიგარი ხარ. არ შეჭამ ამ კარაქიამ, არ მინდა და იმიტომ რა. კარგი რა იყო. ჯიგარი, ჯიგარი. იმედია არ შეგაწუხებ. არა, არა. რას რა შემაწუხებ კი არა, ეკასაც გაეხარდება. რას ლაპარაკობ, ის შეაწუხებ? მართლა? ო, აბა რა, იცი როგორ ნერვიულობ და რო ეხლა მე რო ბიძასთან დავრჩებიო, შენ მარტო ხო არ იქნებიო, იცი როგორ ნერვიულობ და, ხო. რა ეხლა ვეტყვი რომ რჩები რა, გაუხარდება ძალიან, ხო? ბიძასთან რჩება? ხო, ბიძასთან რჩება, ხო და პეტო, რა იყო? აი ეხლა დამირეკეს მე. სამსახურში გამომიჩნდა რაღაც აუცილებელი საქმე. უნდა მივიდე და მოვალ. ეხლა ეს კარაქიანი პური შემინახე და რო მოვალ მე ეს მივიდეთ ხო? მოიცა კარაქიანი პური. აბა კარგი. წაიღე გზაში მაინც. არა, მადლობა ეს არ მოიწონა შენ იყავი მარტო აბა. კარგი ნახვამდის დათო.